გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღვება. საქართველოს ექს-პრემიერი ბიძინე ივანიშვილი სინგაპურში კრედიტ სუისის წინააღმდეგ 800 მილიონ დოლარზე იდავებს. სასამართლოს სარჩელის განხილვა სექტემბერში დაიწყებს. საქმე ეხება კრედიტ სუისის მენეჯმენტის ქვეშ არსებულ მანდავაი ტრასტს, რომლიდანაც ივანიშვილმა მისი ყოფილი პირადი ბანკირის პატრის ლესკადრონის მიერ ჩადენილი თაღლითობის შედეგად მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსი დაკარგა. ივანიშვილი სინგაპურში აქამდე ცდაობდა. 2019 წლის იანვარში სინგაპურის პირველი ინსტანციის სასამართლომ დაუშვებლად ცნო ივანიშვილის არჩელი კრედიტ სუისის წინააღმდეგ და დაადგინა, რომ მილიარდერსა და ბანკს შორის მიმდინარე დავის ის ნაწილი, რომელიც კრედიტ სუისის სინგაპურულ შვილობილს ეხებოდა, შინაარსობრივად არ წარმოადგენდა საქმეს, რომელიც სინგაპურის სასამართლოს უნდა განეხილა. 2020 წლის 3 ივლისს კი სინგაპურის უზენაესმა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლითაც პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება შეაბრუნა, შედეგად ივანიშვილს კრედიტ სუისის სინგაპურული შვილობილის წინააღმდეგ დავის დაწყების უფლება მიეცა. Financial Times-ის ინფორმაციით, სასამართლო განხილვაში ვიდეო კონფერენციის სახით ჩვენებას ივანიშვილიც მისცემს. პარლამენტი დღეს იწყებს მსჯელობას შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივაზე, რომელიც სიჩქარის გადაჭარბებისთვის ჯარიმების ზრდა სითვალისწინეს ცვლილებების მიხედვით მძღოლის მიერ მოძრაობის დადგენილი სიჩქარის 40 კილომეტრ საათზე მეტი სიჩქარით გადაჭარბება 150 ლარის ნაცვლად 300 ლარის ოდენობით დაჯერიმებას გამოიწვევს. ასევე იზრდება სანქცია თუ სიჩქარის გადაჭარბებას საავარიო ვითარების შექმნა მოყვა, რაც პირის 300 ლარის ნაცვლად 400 ლარით ოდენობით დაჯერიმებას გამოიწვევს. ასევე დასჯადი იქნება ავტომობილის განზრახ მოცურება, მოსრიალება, მოცურებით წრეული ბრუნვის განხორციელება, ეგრეთ წოდებული დრიფტი. აღნიშნული ქმედება გამოიწვევს დაჯერიმებას 300 ლარის ოდენობით. ფიქრობ, მეტად მნიშვნელოვანია ცვლილებების წარდგენა და შემდეგ უკვე ძალიან მალე ძალაში შესვლა, იმიტომ რომ ყველა ეს პუნქტი, რომელიც თქვენ ამოიკითხეთ, ფიქრობ, რომ ემსახურება გზებზე უსაფრთხოების ამაღლებას. უკვე წლებია ჩვენ გვაწუხებს დრიფტი დასახლებულ პუნქტში. არაერთი ადამიანი დაღუპა ამ უკანონო რბოლებმა ქალაქის გზებზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს კიდე დროული, არ ვიცი, შეიძლება ცოტა დაგვიანებულიც იყოს, იმიტომ რომ იმდენად ბევრი ადამიანი შეიწირა უკანონო რბოლებმა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად იქნეს ძალაში შესული ეს კანონ პროექტი და ასევე სიჩქარის გადაჭარბება. სიჩქარის გადაჭარბება ზოგმა შეიძლება თქვას, რომ შემთხვევით გადაეჭარბა, შემთხვევით დაეჭირა ფეხი გასზე და 5 კილომეტრი გადაცდა და გვაქხოლმე ხო ასეთი განწყობები, მაგრამ როდესაც 40 კილომეტრ საათზე მეტს გადააჭარბებ, ეს უკვე შემთხვევითობა არ არის. ამიტომ ფიქრობ, ეს კანონ პროექტი კონკრეტულად ეკუთვნით იმ აგრესიულ მძღოლებს, რომლებიც გააზრებულად აჭერენ გაზ ფეხს. რთველი სტატისტიკას გავეცნოთ. ამ ეტაპზე სულ ჩაბარებულია 16994 ტონა ყურძენი, რომლის ღირებულებაც 21.624.000 ლარზე მეტს შეადგენს. ამ ეტაპზე რეალიზებულია 5.150.000 ლარზე მეტი რქაწითელი, 11.120.000 ლარზე მეტი საფერავი და 2.000.000 ლარზე მეტი კახური მწვანე. 2022 წლის რთველის მიმდინარეობას და არსებულ გამოწვევებზე შალვა ქურდაძესთან, ვაფრის ველის დამფუძნებელთან ვისაუბრეთ. ბატონო შალვა, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. გამარჯობა. პირველ რიგში მრთველის მიმდინარეობაზე მოსავლიანობა ყურძნის ხარისხი წელს რამდენად კმაყოფილი ხართ ამ ეტაპზე, რაც შედეგები გაქვთ? იცით რა შეა საქმე, ჩვენ კმაყოფილი ვართ, მაგრამ შეიძლება არ იყოს ჩვენი მაგალითი ისეთი რა, საერთოდ გასაშვალებულად მაჩვენებელი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ოფიციალურად სერტიფიცირებული ბიომეწარმეები. შესაბამისად ბიოყურძნის მოსავალი ყოველთვის ნაკლებია, ვიდრე ჩვეულებრივი ყურძნის. ხო, აი მაგალითად ჩვენ ჰექტარზე წელს მივიღეთ დაახლოებით 3.5-4 ტონა, რაც ჩვენთვის ძალიან კარგი მაჩვენებელია. იმიტომ რომ ჩვენ ღვინოს ვაკეთებთ და ყურძენს არ ყიდით, ხო? ბიოღვინის ოფიციალურად და რომელიც ადამიანი, რომელიც ვთქვათ ყურძნის გაყიდვაზე ორიენტირებული, ხო, მისთვის 3.5-4 ტონა ჰექტარი და ფაქტიურად კატასტროფის ტოლფასია. ამიტომ ესეთია რა, ორი ხრიდან ამ მომენტს შევხედოთ. კი ბატონო, ზოგადად სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ თქვენს მარანზე, გეგმებზე თქვა წელს რა გეგმები გაქვთ, ზოგადი ასე ვთქვათ სურათი როგორია, თქვენ ამის საქმის კურსი იქნებით? ცხადია, არამხოლოდ თქვენი კომპანიიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ნუ ჩემ პროფილიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხოლმე აკვირდებით რა ხდება. რა არის, იცით, ძალიან გვალვიანი წელი იყო წელს. ნუ ჯერ ერთი დასაწყისში, წლის პირველ ნახევარში
როდესაც ვაზი ვეგეტაციის პერიოდში შედიოდა, იყო სეტყვა, საკმაოდ ძლიერი, დააზიანა ბევრი ვენახები და შემდეგ უკვე ზაფხულის მეორე ნახევარი იყო წარმოუდგენლად რთული პირობები კლიმატური. Ну, რა არის ეს ვენახები, რომლებიც დაბლობში იყო გაშენებული და მზის გულზე, ხომ, აი, არამთიან ადგილებში. ისინი სამწუხაროდ უფრო დააზიანდა. Да, ну ჩვენი ვენახების საბედნეროდ არჩეული გვაქვს ფერდობი და საერთოდ ითვლება, რომ ვენახეობის კარგი ადგილები ყოველთვის მთიან ადგილზე და ფერდობზეა. ამიტომაც იყო, რომ ჩვენი წინაპრები დაბლობში ფაქტიურად არაზოს არ აშენებდნენ ვენახს და ამან შეიძლება ხარისხი, ასე ვთქვათ, ჯამურად საშუალოდ ხარისხი დააგდოს თუ მოსავლიანობა უფრო. იცით რა არის ერთის და მეორის, რომ მოსავლიანობა ვენახის უკვე პროპორციულ დამოკიდებულებაშია ვენახის ხარისხთან. თუ ავიღებ მაგალითად საფრანგეთის მაგალითს, აი Grand Cru-ის კატეგორიის ვენახებში შეზღუდვებია ლიმიტი, ზოგში 5, ზოგში 6, 7 ტონა ჰექტარიდან. მასზე მეც თუ აიღებ, თქვენ ვერაზოს ვერ დაარქმევთ ამ ხურძენს, ვთქვათ, Grand Cru-ის ღვინოს, ხომ, ამ ღვინოს. იგივეა ჩვენთან ზონებში, მაგალითად კიცმარაული ახაშენში 10 ტონაზე მეტის აღება არ შეიძლება. ეს უკვე კარგი კანონმდებლური აქტია, ეს მისასალმებელია, მაგრამ 10 ტონას ბევრია მე რომ ვკითხოთ ხარისხიანი ღვინისთვის, იმიტომ რომ ну, რაც უფრო ძირე ზღუდავ მოსავლიანობას, ხომ? უფრო კონცენტრირებულ ღვინოს და უფრო მაღალი კლასის ღვინოს ედებდა. როცა იყენებ სასუქებს, უზომოდ ქიმიას და ვენახებს საბჭოთა მეთოდით უვლი, მოკლედ გეგმის გაზრდაზე გაქვს ორიენტირი აღებული, მაშინ არავითარი კაი ღვინოზე ლაპარაკი არ შეიძლება. ხო, და ჩვენი ნიშა ალბათ უფრო ის არის, რომ მაღალხარისხიანი ღვინო ვაწარმოოთ და უფრო ზვირად გავყიდოთ, ვიდრე სხვა ღვინოები. ბატონო შაუა, ამ შემთხვევაში მევენახეების ერთი და მეღვინეების, ვინც წარმოებაში არიან ჩართულები, ორივესი ერთად. მთავარი გამოწვევა რა არის თქვენი შეფასებით დღეს? იცით რა არის? ახაც როგორც წერან აღნიშნე, გავყობდი ორ ნაწილად, მევენახე, რომელიც ყურძენს ყიდის, მას სხვა გამოწვევა აქვს აბსოლუტურად, ხოლო მევენახე მეღვინე, რომელიც თავისივე ყურძნისგან აკეთებს ღვინოს და მას ყიდის, მას სხვა გამოწვევა აქვს, ხო? ძირითადად რა. რა თქმა უნდა, ბუნებრივი პირობები ორივეს ეხება, მაგრამ აი მარკეტინგულად და ბაზრის ათვისების და ასე შემდეგ გაყიდვის და შემოსავლის თვალსაზრისით ძალიან განსხვავებულია, იმიტომ რომ სოფლიოში არავინ არ ცხოვრობს ყურძნის გაყიდვით კარგად. ეს ფაქტია რა, იმიტომ რომ თან მითუმეტეს ჩვენთან მაქსიმუმ 9 ჰექტარი კონდეს კაც ვენახი, ადგილი, ხო, საშუალო. ეხლა ახლა რა ფასი და რა სუბსიდია უნდა კონდეს ყურძენს, რომ 9 ჰექტარიდან მოწეულმა ყურძენმა ის მთელი ოჯახი აცხოვროს კარგად, ეგ წარმოუდგენელია, ხო? შესაბამისად იძულებულია, რომ გაზარდოს მოსავლიანობა, ხანდახან 15 ტონაზე ადის კახეთში მოსავლიანობა და ეს აბსოლუტურად შემიძლია ვთქვა, რომ ეგ კომპოტივით ღვინოებისთვის და ალბათ რუსეთის ბაზრისთვის გამიზნული. ამ მოსავლიანობის ზრდის ერთ-ერთი მოტივატორიც ხო შეიძლება იყოს სუბსიდი, ხო შეიძლება არა, არის სუბსიდირების მექანიზმი, რომელიც მოქმედებს. პირდაპირ ის არის, პირდაპირი განსაზღვრა, აკეთებს სუბსიდირებას, ესე იგი გლეხი დაინტერესებული. ეს რამდენად დამაზიანებელი შეიძლება იყოს? მომავალში თქვა. არის უკვე დამაზიანებელია, თქვენ შეგიძლიათ გაიაროთ ნებისმიერ ქარხანას და რომელიც ბურძენს იღებს, რომ დაიწყება მიღება და ნახოთ კილომეტრიანი რიგები დაჟანგებულ ძარებზე ორი დღის განმავლობაში სიცხის ქვეშ ყურძენი, რომელსაც წვენი გადის და ფაქტიურად ზვარი შეერთ ქარხანაში და იქიდან რა ღვინო უნდა გამოვიდეს, წარმოუდგენელია. ეს უკვე ახდენს გავლენას, ეს მარტო ალბათ რუსეთისთვის გაკეთებული ღვინო, მე ვერ წარმოვიდგენია სხვანაირად. სად შეიძლება სახელმწიფომ ეს თანხები მიმართოს? რა მიმართულებით მევენახეებისთვის და მეღვინეებისთვის? და კიდევ ერთ შარშანი ყო მარკეტინგული ხარჯების პროგრამა, რომელიც ფარავდა ამ ხარჯებს. თქვენი ეს თქვენ კომენტარიც არის BMG-ზე, რომ ეს უფრო დიდი კომპანიებისთვის იყო ეს მარკეტინგული ხარჯების ნაწილი და პატარა მცირე მარნებისთვის უფრო შედარებით არა. ანუ სწორად სად შეიძლება სახელმწიფომ ფული დახარჯოს იმისთვის, რომ ხარისხიანი ღვინო მივიღოთ და დამატებული ღირებულებად შევქმნათ, ანუ შედარებით ძვირად გავყიდოთ? დიახ. კი ბატონო, გეტყვით შემოსაზრებას. პირველ რიგში ალბათ ვენახების ხარისხის ასაწევად არის საჭირო. ეს ძალისხმევა, მე რას გულისხმობ ამაში? შეუძლებელია ღვინის ხარისხზე ვილაპარაკო, თუ არ იქნება მაღალი კლასის და ხარისხის ვენახები. სამწუხაროდ ვენახების უმრავლესობა არის საბჭოთა პერიოდის. დღეს საქართველოში, სადაც შერეული ჯიშებია, ჯიშების სიწმინდე არ არის დაცული. შემდეგ აი საბჭოთა პერიოდის ვაზი ძალიან ის იყო რა, ცუდი აგროტექნიკური მეთოდებით უვლიდნენ, დიდ მოსავალზე იყო გათვლილი. იგივე მეთოდებით ხდება
სამწუხაროდ მოსახლეობაში ყურძნის მოვლა. აი აქ არის მისაქცევი ყურადღება. საჭირო აუცილებლად ბიო მიმართულების განვითარება. იცით რა არის, საქართველო არის ბოლო ადგილზე მსოფლიოში სერტიფიცირებული, მე ხაზს ვისმევ, სერტიფიცირებული ბიო ვენახების ფართობით. წარმოვიდგინეთ, გვისწრებენ აზერბაიჯანი და თურქები, ჩვენი მეზობლები. წარმოუდგენლად დაბალი მაჩვენებელი. ამ დროს ერთ სულ მოსახლეზე საქართველო უსწრებს საფრანგეთს ვენახის ფართით. ესეც საინტერესო ფაქტია. ვენახების რაოდენობა არ არის ისეთი, როგორც საფრანგეთში, რა თქმა უნდა, ვერ შევედრებით, მაგრამ 3 მილიონი კაცი ცხოვრობს საქართველოში, რომ გავყოთ ეს ფართი ადამიან მოსახლეობაზე, კოეფიციენტი მეტია ვიდრე საფრანგეთში საქართველოში. ჩვენ გვისწრებს მარტო მოლდოვა. ეს არის ამერიკული კვლევითი ინსტიტუტის მონაცემები, რომელთაც ახლა კონფერენცია თბილისში ჩაატარეს. რამოდენიმე დღის წინ, ხომ? შესაბამისად ხარისხი, ხო, ვენახის ხარისხი პირველ რიგში ამოსაძირკვია ეს ეგრეთ წოდებული უწამლი ჯიშის ვაზი, რომლის პროგრამას დაწყებული იყო თო არ მეშლება 10-15 წლის წინ და რატომღაც დაარქვეს ამას ვაზის ამოძირკვის პროგრამა, რაც იყო აბსოლუტურად უცოდინარობა და მავნებლობა ამ პროგრამის შეწყვეტა, იმიტომ რომ ძალიან დიდი წილი ბარდება სუფთა საფერავთან ერთად დღეს უწამლი ყურძენი, რომელიც არის უჯიშო ყურძენი და რომელიც აკრძალულია ევროპაში, მისგან ღვინის დამზადება. ნუ ჩვენთან ადესაც წოდებული ყურძენი. ხო და აი ამ მიმართულებით არის საჭირო მუშაობა. რაც შეეხება წარმოებას, იცით, ქვევრების პრობლემა, აი ხლა იცით რა არის, შემდეგი წლიდან მე შეიძლება გადავიდე ესპანურ ან სლოვენიურ იმაზე, რა თიხის ტიხანებზე ან იმაზე. რატომ? იმიტომ რომ გამოსაწავი ღუმელები არა აქვს მეკვევრეებს. საბჭოთა პერიოდში საქართველოში იყო 2-3 მეკვევრე, ხო? შემდეგ მოთხოვნა გაჩნდა, მომგებიანი გახდა ქვევრების კეთება და დღეს ასეულობით არის. მთელი სოფლები აკეთებს იმერეთში ქვევრებზე, არც ეც არ არის. კი ბატონო, ანუ ქვევრების რაოდენობრივი პრობლემაც გვაქვს რეალურად ინფრასტრუქტურაზე. კი ბატონო, ბატონო შაუა, სამწუხაროდ მეტი დრო არ არის, თუმცა ღვინოზე საუბარი შეიძლება დაუსრულებლად. მადლობა თქვენი ჩართვისთვის, წარმატებები ფაფრის ველს და თქვენს მარანს და წარმოებას. შალვა ქურდაძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას კიდევ ერთხელ. საქმის კურსს ვასრულებთ, ამით შევხვდებით დღის განმავლობაში კიდევ რამდენიმე გამოშვებაში. დროებით.